ეს არის დოჭო გიგით გომეწრის ხეობა მთა თუშეთი ზღვის დონიდან 2050 მეტროზე. ვერ მოჩანს პატარა ჩანჩქერი. ზემოთ მანქანები, აქ მანქანით ჩამოსვლა შეუძლებელია. ლეგენდის თანახმად ამ სოფელში დედები შვილებს თოკით აბავდნენ, რომ კლდიდან არ გადაჩეყრილიყვნენ. ანუ კლდეზე გაშენებული სოფელი. ამ მტერი ვერანაირად ვერ მოდიოდა, ვერც დაბლითა ხეობიდან, ზემოდან კიდე ვიწრო ბილიკებით შემოვლაც შეუძლებელი იყო. აქ იყო ციხეები და მტრის შემოსევის დროს ცეცხლით აგებინებდნენ მტრის შემოსევას. ესეთია ჩვენი დოჭო. სახლები ერთნაირი, ლეკების აშენებული. ანუ არც დაწყობილია, არც ცემენტია ნახმარი არაფერი..